ეს არის 5 თამაში თქვენი სუსტი კომპიუტერისათვის. ბოლომდე უყურეთ ვიდეოს, რადგან ბოლოს ვიტყვი თამაშს, რომელიც ნებისმიერ კომპიუტერზე ირთვება. მე-5 ადგილზე არის Stardew Valley. ეს არის სიმულატორ თამაში ფერმერობაზე. შეგიძლიათ ურთიერთობა ფერმერებთან და თამაშის სამყაროს შესწავლა. Undertale-ი მე-4 ადგილზეა. RPG სტილის თამაში უნიკალური საბრძოლო სისტემით. და კი, Red Dead-ის მსგავსი. მე-3 თამაში სიაში არის Terraria. ეს არის დაახლოებით Minecraft-ის მსგავსი 2D თამაში. უნდა გამოიკვლიოთ მიწისქვეშა სამყარო, მოიძიოთ რესურსები და ებრძოლოთ სხვადასხვა მტრებს. პირველ ადგილზე კი არის ყველასათვის კარგად ცნობილი Minecraft-ი. ეს არის ძალიან პოპულარული თამაში ბლოკირებული გრაფიკებით. თუმცა ამან საერთოდ არ უნდა შეგაცდინოს. საბოლოოდ გეტყვით, რომ